აღნიშნული ღონისძიების ერთ-ერთი თანაორგანიზატორი და მხარდამჭერი იყო ორგანიზაცია სირცხვილია, რომელიც აბსოლუტურად სრულად იმართება სააკაშვილის ორგანიზაციების მიერ. ეს არის დადასტურებული ფაქტი, მეგობრებო. Am გეგმის უკან იდგნენ კონკრეტული ადამიანები, რომლებიც არიან ღია აქტივისტები, ან პოლიტიკური ძალის გვარებს აღარ ჩამოთვლი, მაქარაშვილები და ასე შემდეგ. ესენი არიან ამ პოლიტიკური პარტიის აქტივისტები და სწორედ ისინი იდგნენ ამ ღონისძიების უკან. ინფორმაცია მაქვს, რომ მათ შორის LGBT-ს ორგანიზაციის წევრები თითქმის დათანხმებულები იყვნენ. ამ პოლიციასთან უკვე ასე ვთქვათ დაეთანხმნენ, მაგრამ სააკაშვილის საზოგადოება რო არის სირცხვილიას დაჟინებული მოთხოვნით და მათი წახალისებით მათ გადაწყვეტეს ბოლო მომენტში რომ უნდა ჩაევლოთ. მაქარაშვილი, ვინ არის მაქარაშვილი? გულას ყოფილი პრესპიკერი. დიღმელაშვილი, ვინ არის? ის აპროტესტებდა ბუშის ქუჩის გახსნას საქართველოში. თავის დროზე. ვინ არის ელენე ხოშტარია? რუსეთის საერთაშორისო უსაფრთხოების დიპლომატიური სპეციალისტი. ესენი არიან პირდაპირ საფუძვლიანი ეჭვი არსებობს იმასთან დაკავშირებით, რომ ისინი მარტო საქმეს კი არ აკეთებენ რუსულს, რომ ისინი არიან რუსეთის აგენტები. მარცხენა ადამიანებმა დაერქვეს მოძრაობა სირცხვილია. როგორი კუთხით გავაანალიზებთ ახლა ამას გააჩნია, მე მგონი სწორედაც სწორედ სახელი შეარქვეს თავის თავს. ნახეთ საჯარო განცხადებებით სამწუხაროდ ერთ-ერთმა ორგანიზაციამ, რომელიც არის აფილირებული ნაციონალურ მოძრაობასთან, ეს არის ორგანიზაცია სირცხვილია, როგორც ვნახეთ საჯარო განცხადება, მათ აიღეს პასუხისმგებლობა ამაზე. ეს განცხადება ჩემთვის საკმაოდ უცნაური იყო და ვფიქრობ ამასაც უნდა მიეცეს. ეს ადამიანები არიან რადიკალური ანტისახელმწიფოებრივი და ანტისაეკლესიო დაჯგუფების წარმომადგენლები, რომელთა მიზანი ჩვენი ეროვნული იდენტობის ორი უმთავრესი საყრდენის სახელმწიფოსა და ეკლესიის შერყებაა. საჭიროა მსხვერპლი გჭირდება ლექსულ აშკარავა კვადრატში. ეს არის ფრაზები ნაციონალური მოძრაობისა და მისი ახალგაზრდული ფრთის, მათ შორის სირცხვილიას წევრების საუბრებიდან და ჩატებიდან, რის შესახებაც ინფორმაცია ყოველდღიურად ჟურნალს ნაციონალური მოძრაობის ოფისებიდან. პარტიული ტელევიზიების შენახვა ყოველწლიურად ათეულობით მილიონი დოლარი უჯდებათ, როცა ციტირებთ, ამის მეათე თანხად შეიძლება კილერის აყვანა და ვინმე მათიანის გაგორება. ეს არის ციტატა. ასევე სირცხვილიას ერთ-ერთ წარმომადგენელს ნაციონალური მოძრაობის ლიდერებმა თხოვეს რამდენიმე ჩატში ამ იდეის დატესტვა. აქტივისტების წარმომადგენლები იყვნენ ვაშაძე და ბოკერია და შესაბამისად მათ უშუალოდ სირცხვილიასთან გაბედეს წარმომადგენლები იყვნენ ვაშაძე და ბოკერია და მათ დააფიქსირეს საკუთარი პოზიციები. საკუთრივ ყურადღება მინდა მივაქციო ჩვენი მაყურებლებისა ეგრეთ წოდებულ სამოქალაქო საარჩევნო კომისიაზე, რომელიც შექმნა ორგანიზაცია სირცხვილიამ და კიდევ ერთ-ერთი მეორე ორგანიზაციამ, რომელთა თანხები დაფინანსების დაფარული აქვთ, რომ შეხვიდეთ მათ გვერდზე ვერ ნახავთ ეს პროექტი ვისგან ფინანსდება, რა თანხები აქვთ. ისინი აფილირებული არიან ნაციონალურ მოძრაობასთან და დიდი ეჭვი არის სწორედ მათი ქცევიდან გამომდინარე, რომ აპირებენ სწორედ აი ამ საბოტაჟის გარკვეულწილად საფუძველს მომზადებას ნაციონალურ მოძრაობაზე. თუნდაც ზოგადად ეს სურათი რაც არის დღეს ჩამოყალიბებული, თუნდაც იმ 200 ნაციონალის პროტესტი და ეს ჩვენ ყველას ბუნებრივია არ მოხსოვს. ჩვენ ყოველთვის მაქსიმალურად ვფრთხილებოდით ქვეყნის ინტერესებს სტატუსზე, Facebook-ს სტატუსზე, რაღაც არა ბუნებრივად დიდი გამოხმაურება იყო, ვთქვათ, კომენტარის თუ დაცემის სახით და შემდეგ აღმოჩნდა, რომ არსებობს ერთ-ერთი ჯგუფი, Facebook-ის ჯგუფი, თავისუფლების გამავრცელებელი საზოგადოება. სწორედაც რომ ეს ჯგუფი მართული ჰეითერებისგან შედგება, რომლებიც იქამდე არ ვერ აფიქსირებენ საკუთარ ეგრეთ წოდებულ კრიტიკულ აზრს, სანამ ვინმე არ დაავალებს და დირექტივას არ მისცემს მათ. შესების ბრძანება მივიღე და გადმოგცემთ. ბრძანება მიღებულია დიჯიტალ მაიორო რუხაძე, გთხოვთ აღასრულოთ. არის უფროსო. რან არის საქართველოს მოქალაქეების მიმართ რა. ეს არის მტრები და მეხუთე კოლონა. ხა აი მაგია რომ თავზე ხელს რო უშვალთ ამ ვითომ რა მოქალაქეები წარმოვიდგინეთ. რისი გულისხმობს საკითხი იმ ახალგაზრდებზე გეუბნებით ახლა ვაკარგინებთ ყველანაირ უპირატესობას რომელიც გვაქვს. ვისი როდგანა ვინ ისევ ნაციონალურ მოძრაობა